მოკლედ ესე იგი რაც იყო ყველაფერი ეხლა გაკეთებულია, არაფერი აღარ უნდა, მაგას ისე სხვათა შორის კაი ქენი რომ მოხვედი და აი შეიძლება გართულებული იყო ახლა რა. ესე ცხებია, ის არის ახლა კი არის ცოტა დისკომფორტი ახლა ის რომ შეხვეული თავით, მაგრამ სამაგიეროდ ყველაფერი დამუშავებულია, ესე ყველაფერი პრობლემა არ არის რა. ჭიჭიკი ექიმო, რო იცოდე რა ფერ გამეტებით მირტყამ და გაგიჟდები რა. მაგრამ ერთი ორი მეც კარგად ბეგვე. ასე რო დავარტყი, ასე მითხრე ეს რა არის? ასე ყვირო რა მაგარია კაცო, რა ცოტა ასე. არა რაღაცა ცოტა მაკანყალებს ასე და ტვინის შერღევა ხო არ მექნება? არანაირი ტვინის შერღევა, მე ვნახე სურათები ეხლა რენტგენის სურათები და ყველაფერი კარგად არის. რაც აქ არა ისეთი მაგარი სურათებია თუ გინდა Facebook-ზე დადე. ანუ ყველაფერი წყობში არის, ხო? ყველაფერი წყობში არის. მოკლედ ახლა მე რას გეტყვი შენ? მოგიჩადი ახლა შენ ბუღალტერიაში რა, იქ რო გაასვევოთ ყველაფერი რაც არის და შენ ერთი ორ კვირაში გამომიარე რომ მაინც დავხედავ, მაინც პრობლემა არ იქნება, მაგრამ მაინც პროფილაქტიკისთვის რა ესე. აგა შენა ღმერთმა რა ჭიჭიკო ექიმო, თქვენ გენაცვალეთ რა. ძალიან დიდი მადლობა. მე შემოგივლი თქვენ ორ კვირაში, კაი 20-იანი ცისკაცული კავკით ჩქეფი ჩემზე იყოს თავის დასაყოლებით ვჟიტი ტემაში და ესენი ყველაფერი შენ გენაცვალე, რაც შეჩამოთვალე მაგის მოტანას თუ აბერებ, მაშინ ერთ კვირაში გამაიარე უკეთესი. გაიხარეთ. დიდი მადლობა. აქეთ არის ხო ეს სალარო ხო? კი, ქვევით ჩადი, ქვევით პირველ სართულზე, პირველ კი ბატონო, კი ბატონო. სამიდი ხარ? გაჭირდა ამას? გაჭირდა, ვერ უყურებ რას გაჭირდა, თავი მქონდა გაპობილი ვოთხარ მაშინ. მერე შენ უნდა დაარასხოდო თუ შენთან რა დაიყო? რატო იქნებოდა ხა ჩემთან ვოთხად რო ქონდა ვაშვირებ გაპობილი თავი შეურხვიე და უყურე. გეძევდი შენ გაგრას. გააგიდე რა ხდება? რა მინდა და შვებულებაში მინდა გასვლა. რა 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 მიდიხარ სადმე თუ რა? ხო, ეგვიპტეში უნდა წევიდე კაცო. რა მინდა მე? მუმიები უნდა დავათვალიერო. ეგვიპტეში რო არის იარო ახლა მიცვალებულების სანახავად აქ არა შენი ყოფილი პაციენტები სავსეა მორგი ეგრე ერთმანეთს ელაგია ხალხი და დაათვალიერე ის რო დარმიხარ ეგრე ყველა გზას. უარი არ მიიღება ახლა თან შეყვარებულთან ერთად მივდივარ, ბილეთები ნაყიდი მაქვს უკვე და. ერთი იმის ეშვა იმ შენი შეყვარებულის ტვინში ჩამახედა ერთი რა. შენ რო დაგყობა აქეთ იქით რა. ტვინში ჩახედვით ვერ გეიგებ მაგას რატო დამყობა. ნუ სარსალებ მაგენას გადი მიხედე იმას აქვია საქმეს და ნუ სარგებლოდ იმედი. ჭიჭიკო ექიმო, ჭიჭიკო ექიმო. რა რა მიქენი ბიჭო, ეს რა გამიკეთე ბიჭო, რატო დამღუპე ეს რა მიქენი? რა გიქენი, კაცო, რა დაგღუპე? იმ სალაროში, იმ ქალმა, იმ ოჯახდაქცეულმა 200 ლარი გადასახდელიო, კაცო. მერე რა 200 რენტგენია, ის არის მღურრელობა, გადახვევა, გადმოხვევა. მე რას მე 30 ლარიანმა მევალემ გამიხეთქა თავი და 200 ლარის გადამხდელი ვარ ახლა მე თქვენ რას მეუბნებით? არ მინდა ეს მანეთიანის გამიკეთეთ. ბინტი აქანა მოგი ვიღაცა რას მოდი აქ კაცო და.